ლანა ბლიაძე, ნიკა ლობილაძე, კიდევ ერთხელ გესალმებით პიკის საათის სტუდიიდან. მეც მივესალმებით ჩვენს მენელს და ჩართო გველოდება, როგორც დავპირდით, პირდაპირ ეთერში თანაც პრაღიდან და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი ამ ადამიანს. ზურაბ დვალზე მაქვს საუბარი, ჩვენი მაყურებელი პირველი არხის საზოგადოებრივი მაუწყებლის იცნობს, იმიტომ რომ ჩვენი კოლეგა გახლავთ, თუმცა ამ ეტაპზე გარკვეულ პროექტზე მუშაობს და არ არის საქართველოს შესაბამისად. მოდი ჯერ ჩვენ გავარკვიოთ, რატომ არის პრაღაში და საერთოდ რას გეგმავს ამ დროის განმავლობაში. ბატონ ზურაბს ესმის ჩვენი ხმა და ხედავს კიდეც როგორც ხდები. ბატონო ზურაბ, გილამებით თქვენ რადიოს მენელებს. დიდი მადლობა ასეთი რეკლამისთვის მოვისმინე ბევრი კარგი სიტყვა პროექტის მიმართ. მოკლედ ერთი სიტყვით მართალბრძანდებით 2 წლის წინ დაიწყო ეს პროექტი, ეს არის ტურისტულ კულინარიული პროექტი. ჩვენ გავაკეთეთ დაახლოებით 60 გადაცემა. ვართ სულ 3, მინდა გითხრათ ძირითადი ასე თქვა ბირთვი ამ გუნდის, ეს არის გადაცემის ავტორი, რეჟისორი ირინა ხანგოშვილი, არაჩვეულებრივი ოპერატორი თემურ გაბაშვილი და ჩვენი მონა მორჩილი წამყვანი და სცენარის თანაავტორი. ასე რომ ეს გადაცემა არის აბსოლუტურად ქართული სატელევიზიო პროექტი და პირველად ალბათ მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ეს გადაცემა გადიოდა არა მარტო რუსული არხების მეშვეობით, არამედ შეიძინა რადიო თავისუფლებამ და უკვე იმ ახალი არხის ეთერით, რომელსაც ქვია ნამდვილი დრო, настоящее время და გავა ოქტომბრის დასაწყისიდან ყველა საქართველოს საკაბელოს კომპანიის ასე თქვათ მეშვეობით საქართველოში ეს გადაცემა კვირაში იქნება 4-ჯერ და მოუყვები არა მარტო საქართველოზე, არა მარტო ქართულ კულტურაზე, ტრადიციებზე და კერძებზე, არამედ უკვე დავიწყე მოგზაურობა სხვადასხვა ქვეყნებში. გადავიღეთ უკვე რამდენიმე გადაცემა ჩეხეთში, ესპანეთში, ამ დღეებში მივდივართ უკრაინაში. და ალბათ მათ ნაციონალურ კერძებს ამზადებთ, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის ასეთი შეხამება ტურიზმის, ანუ დავდივარ იმ საინტერესო ადგილებში, სადაც შეიძლება ტურისტების ეს იყოს საინტერესო, ყვები რაღაც ადგილობრივ ლეგენდებს, ისტორიებს, საინტერესო ფაქტებს და პლუს, რა თქმა უნდა, ადგილობრივ მზარეულთან ერთად ჩვენ ვამზადებთ ნაციონალურ კერძებს. ძალიან საინტერესოა რა დრო ეთმობა საქართველოს. ჩვენ რამდენიმე ეპიზოდი ვნახეთ გადაცემის, ხო? აჭარიდან ვნახეთ, ახლა კახეთის გადაცემის კადრებს ადევნებს ჩვენი მაყურებელი თვალს. სულ რამდენი გადაცემა დაეთმო საქართველოს? დაახლოებით 60-მდე გადაცემა დაეთმო საქართველოს. ჩვენ ვეცადეთ ყველანაირად ესე ვთქვათ, ყველაზე საინტერესო, ყველაზე ისტორიული ტურისტებისთვის ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი ადგილები გაგვეშუქებინა, პლუს რა თქმა უნდა იმ სიმდიდრეზე მოვუყევით, რასაც ქვია ქართული სამზარეულო და მე მინდა გითხრათ, რომ ავიცი, ალბათ ქვეყანა არ დარჩა, სადაც ცხოვრობს რუსულენოვანი მოსახლეობა, ყოველდღე მომდის წერილები, მეკითხებია, საჯობია დავისვენოთ, რომელი კერძი მივირთვათ, რომელი ღვინო დავაჭაშნიკოთ და მე მგონი ტურიზმის დეპარტამენტისგან ერთი სიგელი მაინც. ბატონო ზურაბ, შეხება ქონიათ რამდენიმე მაინც უკვე სხვადასხვა ქვეყნებთან, ხომ? სხვადასხვა ქვეყნების სამზარეულოსთან. თქვენ მაინც რომელმა მოგხიბლათ? იცით რა არის, მე მინდა გითხრათ, აი ახლა იმის მერე რაც მოვიარე თითქმის ნახევარი ევროპა და კიდე წინ ბევრი გეგმები გვაქვს. ჩვენ სამზარეულოზე მდიდარი ქართულ სამზარეულოს გულისხმობ. ჩვენ კერძებზე უფრო გემრიელი არ არსებობს სოფლიოში. იცით ეს არის აი აბსოლუტურად კომპეტენტური მინდა გითხრათ ჩემი პასუხი. მე მართლა დავაგემოვნე უამრავი კერძები, აღმოსავლური, ევროპული, ამერიკული, ჩვენზე გემრიელი და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ჩვენ არაჩვეულებრივი პროდუქტები გვაქვს, ძალიან გემრიელი. აი თქვენ ალბათ გიწევთ საზღვარგარეთ ჩასვლა და ალბათ დამეთანხმებით რომ აქაურ ხილს არც არომატი არ აქვს. ბოსტრეულსაც. არა, არც ბოსტრეულს. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ასე ვთქვათ, პამიდურისგან, რომელსაც გემო არ აქვს. იმისგან რა კერძი უნდა გააკეთო?
მართალი და ძანდები. ამიტომ ჩვენ უნდა დავაფასოთ აი სიმდიდრე, ის განძი, რასაც ქვია ქართული სამზარეულო და ხა ფხალეულებზე და ათასნაირ კერძებზე და ნუ ხა ხინკალი და ხაჭაპური საერთაშორისო ბრენდია უკვე და ხალხი მართლა უკვე თელ სოფლიოშია გაფიცნობიერებული რომ აი ესეთი კერძებია საქართველოში. მოკლედ ბადალი არ ყავს საქართველოს და ქართულ სამზარეულოს. დაარწმუნდით თქვენც ამაში. ძალიან ამაზე მეტყოლებს ის ფაქტიც, რომ ქართულ კულინარიას მიეწყნა 60 გადაცემა, ხო? კი ბატონო. დიახ, ნამდვილად და ყველა გადაცემა დევს YouTube-ზე და თუ ჩვენ რადიო მსმენელს გაუჩნდა ინტერესი ამ გადაცემის მიმართ, შევძლებთ ავისვათ აკრიფოს ჟჯომ გოსტი ზურაბა მდვალი და ეს ყველა მეგორი 60-მდე გადაცემა დევს YouTube-ზე. ძალიან კარგი. დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი თვალყურს ადევნებს ამ გადაცემას. მე წარმატება მინდა გისურვოთ და მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. მაგრამ დასასრულისკენ ისე ვერ გაგიშვებთ საუზმედ რა შეგიძლიათ გითხრათ? აი ესე პატარა რეცეპტი რომ აი ჩვენი მსმენელი ახლა გვისმენს მომართული აქვს რადიო მიმღებით ჩვენს ტალღაზე და რა შეიძლება ვუთხრათ ისეთი რომ ძალიან მარტივად ესეთი სახლში არსებული ინგრედიენტებით რომ მოვამზადოთ. მე მაგალითად ძალიან მიყვარს ხოლმე ვაკეთებ, ხა ჩვენ კი ვეძახით ჩიჟი-პიჟი, მაგრამ რა თქმა უნდა მასე არ ქვია. კაი, მარნეულის პომიდორები ან ჭოპორტის რბილი ვაცლით კანს, ესე იგი და ტაფაზე კვერცხთან ერთად შეიძლება რამდენიმე ნაჭერი სულგუნით ჩავდოთ. ესე იგი აი ეს მოვამზადოთ კარგად გემრიელად და ბოლოს უკვე რო ეს მომზადება ჩვენი კერძი, დავარქვათ ამას კვერცხი პომიდორით და სულგუნით, ცოტა მოვაყაროთ ოდნავ ქინძიზევიდან. ნუ არა ჩვეულებრივი არომატი ვიგძენი უკვე. ბრექფასტი გამოგვივა. მე ასე ძალიან მომწონს ასე თქვა და ძალიან ხშირად მართალი აქ მიჭირს ქართული პომიდორი არ არის ჩეხეთში, მაგრამ აქ არის რაღაც ჩერი პატარა წვრილი პომიდორი, ცოტა წააგავს ასე თქვა გემოთი და იმით ვცდილობ რაღაცა რომ მოვახერხო დილაობით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და გადავნებთ თვალყურს. და დიდი მადლობა რომ გამოიჩინეთ ყურადღება ჩემი მოგზალებული პროექტის მიმართ. მადლობა თქვენ რომ პირიქით ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით, თქვენს ასევე მომიკითხეთ წელი კოლექტივი აუცილებლად. სიყვარული და პატივისცემა. აუცილებლად. მადლობა დიდი ჩვენს მენელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ რომ ჩვენ ბატონ ზურაბ დვალს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობდით მის კულინარიულ პროექტზე, რომელსაც ასე ვხედავდით კიდეც. რჩევაც მარტივი, გემრიელი საუზმე როგორ მოვამზადოთ. და კიდევ ერთხელ დავაფასეთ ის რომ ჩვენ გვაქვს კარგი პროდუქტები, ისეთი რომელიც სხვა ქვეყნებში ცოტა დეფიციტია. ნუ სამზარეულო რა თქმა უნდა თავისთავად. მოკლედ დავასრულეთ ბატონ ზურაბთან საუბარი.